გელზენ კირხენი, საქართველოს პორტუგალია, ქვეყანა სასწაულის მოლოდინში. ხვალ მოედანზე საქართველოს ნაკრები გასამარჯვებლად გავა. ჩვენ 150% ვეხარჯებით. დარჩენილია ერთი დღე. ყველაფერს გავაკეთებთ, რომ საქართველოს კიდევ ერთი დიდი სიხარული მოუტანოთ. გამოდიხარ და შენი ქვეყნის სახელი რო გაგაქვს, ამას დიდი ემოცია ალბათ არ არსებობს. ვინი თამაშობს და ვინ არა? მე ვარ ფეხბურთის მწვრთნელი და ეს ყველასთვის ნათელია. ვინ თამაშობს და ვინ არა? ეს სრულად ჩემი გადაწყვეტილებაა. ვილი სანიოლის სასტარტო შემადგენლობას ხვალ გამოაცხადებს. პრეზიდენტის ქარტის შემდეგ ოპოზიციის ერთიანობის დეკლარაცია. ხელი მოაწერა ერთიანმა ნაციონალურმა მოძრაობამ ხუთ სხვა ოპოზიციურ პარტიასთან ერთად. ვისი ხელმოწერაა ნაციონალური მოძრაობის გვერდით? ვისთან? თან ნაციონალურ მოძრაობასთან. ეს წარმოუდგენელი. არავითარ შემთხვევაში და არასდროს არ განვიხილავთ ნაც მოძრაობასთან რაიმე სახის ერთიანობას. რას გულისხმობს პარტიების ერთობა? ისინი წვალობენ ძალიან. სინამდვილეში არიან ერთი კოლგის ქვეშ. ნათელაშვილის ფანჩატური გადაიქცა სალომეს ფანჩატურად. ევროპისა და აზიის დამაკავშირებელი უმოკლესი გზა და საქართველოს როლი საერთაშორისო ნაოსნობაში. ფიცავ! ფიცავ! დარწმუნებული ვარ, რომ ღირსეულად გავაგრძელებთ იმ გზას, რომელსაც მეზღვაურობა და საქართველოს განვითარება ხდება. მეზღვაურთა დღე. რეგიონის სტაბილურობისა და განვითარებისთვის ჩვენი ქვეყნის საერთი სტრატეგიული მნიშვნელობა მკაფიოდ უსვამს ხაზს თქვენი პროფესიონალიზმის, თქვენი ყოველდღიური შრომის განსაკუთრებულ მნიშვნელობას. რამდენი ქართველი მეზღვაურია 74 სახელმწიფო დროშით მცურავ გემებზე? ჩვენ 18000-ზე მეტი მეზღვაური ყავს და ქართულ მეზღვაურებს 74 საზღვაო დროშის ქვეშ შეუძლიათ დასახმება. ეთერშია კურიერი 900-ზე. ნათია ლაზაშვილთან და დავით კაკულიასთან ერთად. თქვენ უყურებთ კურიერ 900-ზე დღეს 25 ივნისია. გიყვები დღის მთავარ თემებს და მოვლენებს აღამშვიდობისა. აღამშვიდობისა. დარჩენილია ერთი დღე და ორი საათი. ხვალ ერთმანეთს ხვდებიან საქართველო, რომელიც პირველადაა ევროპაზე, და პორტუგალია, რომელიც ჩემპიონატის ისტორიაში 9-ე ფლეი-ოფშია. გასული და ამხრივ ყველაზე მეტი 100%-იანი რეზულტატი აქვს. თუმცა თავისი რეკორდები უკვე საქართველოსაც აქვს დამყარებული. პირველ ორ ტურში პირველ ადგილზეა მეკარე, რომელსაც საქართველოს კედელიც კი უწოდეს. გიორგი მამარდაშვილის 16 სეევი და გიორგი მიქაუტაძე, რომელიც ორი გოლით ორ თამაშში ასევე პირველ ადგილზეა. ხოლო საქართველო და პორტუგალია ისტორიაში მეორედ შეხვდებიან ერთმანეთს. 2016 წლის ევროპის ჩემპიონს ქართველებთან დამარცხების შემთხვევაშიც კი ჯგუფში პირველი ადგილი უკვე გარანტირებული აქვს. ასე რომ საქართველოს სენსაციის მოხდენის მცირე, მაგრამ შანსი მაინც აქვს. ხოლო თბილისის დროით 23 საათზე საქართველოსში მოძრაობა შეჩერდება. 3 მილიონ ნახევარი ადამიანის ხმას კი ჩვენს ბიჭებს გელზენ კირხენის ფელტინეს არენაზე 10000-ზე მეტი ქართველი კომაკი გააგონებს. მათ შორის იქნება ლაშა დვალიშვილი, რომელიც ნაკრების უხვალინდელი მატჩის ბოლო ვარჯიშს დაესწრო და ახლა პირდაპირ ეთერში მოგვიყვება, რა განწყობით ხვდებით პორტუგალიას და ზოგადად რა ხდება ქართველების ბაზაზე. საღამშვიდობის ნათია დათო, მოგესალმებით ფელბერტიდან. ტრადიციულად ბოლო დღეების განმავლობაში სუაკიდან გვიწევს ჩართვების განხორციელება. ამ წუთებში მიმდინარეობს საქართველოს ნაკრების ბოლო საცვლელი პროცესი. ხვალინდელ შეხვედრამდე პირველი 15 წუთი მედიისთვის იყო ღია და ამ 15 წუთიდან ძალიან კარგად იყო აღმადი ის, თუ როგორ განწყობაზე არიან ფეხბურთელები, როგორ ხასიათზე არიან. მათ ამ ხასიათს, კარგ ხასიათს ემატება ის ფაქტორიც, რომ როგორც უკვე გუშინა აღნიშნეთ, ოთარ კიტეიშვილმა გუშინაც ივარჯიშა, დღესაც გუნდთან ერთად არის მინდორზეა და ვარჯიშობს სრული დატვირთვით, რაც იძლევა იმის ძალიან დიდ იმედს, რომ ოთარ კიტეიშვილი ხვალ საქართველოს ნაკრების ძირითად შემადგენლობაში იქნება. ძალიან მნიშვნელოვან და ჩვენთვის უაღრესად საჭირო შეხვედრაში, რომელშიც ჩვენ უნდა ყველაფერი გავაკეთოთ იმისათვის, რომ სამი ქულა მოვიპოვოთ. მე არ დავიწყებ მათემატიკურ გათვლებს, თუმცა შანსი არის, რასაკვირველია, და ეს შანსი პირველ ყოვლისა უნდა გამოიყენონ ქართველმა ფეხბურთელებმა თავიანთი ბრძოლის სუნარიანობით, თავიანთი ჟინით და შესაბამისად. რაც არის ერთადერთი და უმთავრესი გამოსავალი, არის ის, რომ დადონ ყველაფერი და შეძლონ ამ შეხვედრაში სასურველი შედეგის მიღწევა. დღევანდელი დღე პრესკონფერენციით დაიწყო საქართველოს ნაკრების, თუმცა ამაზე თავისთავად ცხადია, არ შევჩერდები. უბრალოდ ვიდრე შემოგთავაზებთ კომენტარებს, გეტყვით იმასაც, რომ განწყობა ძალიან კარგია. ბიჭები ყველანი ჯანმრთელად არიან, წვრთნელები ჩვენი არ განწყობაზე არიან და ერთი სიტყვით, ხვალინდელი მატჩი პირადად მე მაძლევს იმის მოლოდინის საშუალებას, რომ ზუსტად ისევე როგორც თურქებთან და ჩეხებთან ჩაატარეს ქართულმა ფეხბურთელებმა შეხვედრა, იბრძოლეს ბოლომდე. ზუსტად ასე მოხდება გელზენკირხენის სტადიონზე. შეგვიძლია მოვისმინოთ კომენტარები და განაგრძოთ საუბარი.
Portugalia, not Conazzi, Nacreviari, Savo, Saukat, Sugundiari, 20 Tamasuna with Tamasata, 20 Tamasu with Tamasata, with Zola, Tauslava, Tamola, Shedik. Man, we let Portugalis Nagrevi, Poyla, with Citrogor, Zlier, Nagrevitari, Sulalotis, Muktira, Sakatoloshia, that 20 Tangunchis, Blue Samas Haris, He, Guazlosims, Kumisashwalabasro, Holden Tamashi. Mugabaza with Tamashev and with 20 chances at Sikneva, Tavelo de Vita, Maximal Rotgamo with an Eptrom, it ever T story will be much Gamu with the Namdula Tasunda, you cost Tuki Shansi Moguza, Shansi, Outsilva, Tunagamo, we cannot him is at his wrong with it. Shem Gometabza, who get with him as from Juan de Lida Pirispira, Sakatos, the Portugalis, Ikneva, Zalian, Kamkats Rebuli, Usap Huevis, Kuesgaon Dina, Portugal, Tamir, Chatarebuli, Bolo, Shehodin, and Turkish Nakreta, or the says Ramdeni, Adamian, Shevarda, Mindorze, Potos Gada Sageba, Tash Sabamisat, Germanuli Media, Zalian did Kurat Geba Sama Hulepsa, Amtemaze, Da, Hual, Gansakutrebuli, Rauden. Ikneba, Stuart, Bisro Gorchans, Samartal, Tamsovis, Aqua get with him assats from Chuengwax Informatia, Mista Obazer, 30 Shehuedras, the Dapixir, the Esromers, Gai Marta, Wargish, that's Rebam there, from Sakartos, Nakrebis, Gushemat Kure, Piletebis Raudenovit, Gazilevi to Pro, Metaniarian with the Portugalis, Nakrebis, Komagevish, Sabamisa, Tribunazet, Sit, Sakartos, Nakrebis, Gushemat Kuri, Gazilevi to Pro, Metiundaikos with Retraini, Metoke Gundis, Komagida, Bolos, Shehuedra, Nomosatsumas Pinsles, Gelsenkirchenis. Felti Sarena, Zalian Magari Arena, Christian Konda, Trisgan Mobashi Chartwebi, Irtisia Muneba, Amstadion Zetamajda, Megramad, Mzamsro, Isot, Mzati, Sotino Melis, Hual, Sakartos Nakrebs, Chasat Arebellia, Portugalia Stan, Chueniga Marjovi, Dasul Deba, Nukoloshem Kuashi, Bichema, Ola Periunaga, Ketorom, Esamikula, Moipo. Madlova Lasha, Lasha, Dualishulda, Chueni Pirda, Richarto, Germanidan, Sahual, Sakartolo, Taus, Mesame, Machskamartos. Sportuli mediistvis mtavari intriga rcheba shedgeba tu ara Gelsenkirchenshi ori shvidianis kartveli da portugaleli varskvaobis dueli italiis chempioni khvicha kvaratskheli apirola da europis chempionatze misi bavshobis kerbs Cristiano Ronaldo's kim sopliosa da europis chempionatze 59 jera aks natamashebi tu khol moedanze gava is gaxteba pirveli europeli fegburteli romsats amor turnirze 50 matchi ekneba chatarebuli tumtsa mtsrtneleli espaneli Roberto Martinez da Franky Wilisanioli sasarto shematgelobas jer aram Ghelavs daguihari atskhadebs sakartvelos eronuli nakrabis mtavari mtsvnali romlis udidesi damsakhureba rom dges sakartvelo europis chempionatzea. Tumtsa Wilisanioli amave dros tsut khasiatzets daaqenes amis mizazi diletantebis mkhridan mudmivi chkuis savleba. Vina tamashos moedanze da vin dasva satadarigos kamze. Am gadatsqotilebas khod frangi mtsvnali igebs romosas tavadats araertkhel aqs natamashebi europisa da msoplios chempionatebze. Ase rom khvalindel shemadgelobas is khval daasakhelebs. Am etapze ki mkhod is Magalia Sazogadoebis interesi buduzi uziwadzis mimart. Ratom datoam tawarmam tsuchnelma bolo matchi Luxemburgtan dublis autori satadarigota skamze. Wilisaniolis pasuhi, kapio da kategoriuli iqo. You know he's a part of the team? Tkueni tsitrom ziuziwadze gundis natsilia, man itamasha turketan randomime tsuti. Khvalindelze jerjerobit araferia gadatsqvetili. Tkuen tkvit rom es zalian politikuri gaxta, me sakmaod shorsvar politikiskan, radgan me msurs martebuli gadatsqvetilebebis migeba da mkholod pegburtis paktebze da Ეს ასაცილო რადგან მახსოვს 6-7 თვის წინ ბევრი ადამიანი მაყენებდა შეურაცხყოფას, როდესაც მიკაუტაძე სათადარიგო სკამზე დავსვიდა ბუდუა თამაში. ახლა ყოველ დღე შეურაცხყოფას მაყენებს ზოგიერთი ბრიყვი საფეხბურთო მიზეზების გარეშე და ამას ვერ მივიღებ. მე ვარ ფეხბურთის მწვრთნელი და ეს ყველასთვის ნათელია, ვინ თამაშობს და ვინ არა, ეს სრულად ჩემი გადაწყვეტილებაა. უკაცრავად ასეთი ტონისთვის, მაგრამ რამდენიმე დღეა ამის გამო ცუდ ხასიათზე ვარ.
საქართველოს ნაკრებს მომდევნო ეტაპზე გასასვლელად მხოლოდ გამარჯვება სჭირდება. წარმატების მიღწევა რთულია, მოწინააღმდეგე გამოცდილი და ძლიერი. პორტუგალიამ ჯგუფში ორივე თამაში მოიგო და პირველი ადგილი გაინახა. საქართველოს ნაკრების წინააღმდეგ ლეგენდარული კრიშტიანუ რონალდო ითამაშებს. ბედნიერი ვარ, იმიტომ რომ ვოცნებობდი რომ ეს წინააღმდეგ რონალდოსთან ერთად რომ ითამაშა და ბოლოს უკვე რონალდოც 100 ასაკში არის ევროპაში აღარ თამაშობს და ეხა ისე დაემთხვა რომ ჩვენს ჯგუფში მოხვდა. ძალიან ბედნიერი ვარ თამაშით, პირიქით მოტივირებული ვარ და ალბათ იმის ხო შემიძლია რომ ოცნებები ხდება და იმედია რომ თამაში ჩვენსაც კიდევ დასრულდება და მაიკას შემსკენ წამოვა კრიშტიანოს. გუნდმა დასკვნითი მოსამზადებელი ეტაპი უკვე გაიარა. ფერბერტში ნაკრებმა სრული შემადგენლობით ივარჯიშა. წყობშია ოთარ კიტეიშვილი, რომელსაც ტრავმის გამო ჯერ არ უთამაშია. ბოლო მატჩში აღებული ისტორიული ქულის შემდეგ მოტივაცია კიდევ უფრო გაიზარდა. ფეხბურთელები ბრძოლას და თავდადებას გვპირდებიან. სრული თამაში გამოვა, მაგრამ ჩვენ 150% დავეხარჯებით იმისთვის, რომ ჩვენი გავაკეთოთ, მოვიგოთ ეს თამაში და გავიდეთ ჯგუფიდან. მაგრამ თამაში ჩვენს ყველაფერს. თუ გავიმარჯვებთ, გავდივართ ჯგუფური ეტაპიდან, ვითამაშეთ პლეი-ოფში, რაც ძალიან დიდი და უდიდესი მიღწევა იქნება ქართული ფეხბურთისთვის. ამისთვის ფეხბურთელები მზად ვართ და ყველაფერს გავაკეთებთ, რომ საქართველოს კიდევ ერთი დიდი სიხარული მოუტანოთ. რო გამოდიხარ და შენი ქვეყნის სახელი რო გაგაკ, ამაზე დიდი ბედნიერება, ამაზე დიდი ემოცია ალბათ არ არსებობს. ჩვენ გვითამაშია, რა თქმა უნდა, სამზე ტრიბუნებზე, ჩვენ ქვეყანაში მამაზე მეტი ხალხი წופილა, ამაზე დიდი აჟიოტაჟი წופილა, ასე ვთქვათ, მაგრამ აი რო ხარ ესე ნეიტრალურად ევროპის ჩემპიონატზე ხარ, რაღაც სხვა გარემოა. საქართველოს და პორტუგალიის მატჩი ხვალ 23 საათზე დაიწყება. შეხვედრა გელზენკერხენში, ველტინს არენაზე გამართება. სალომე ზურაბიშვილის ქარტის შემდეგ ოპოზიციური პარტიების ხელმოწერა კიდევ ერთ დოკუმენტზე გაჩნდა. ამჯერად ერთიანობის დეკლარაცია, მაგრამ ისევ ერთიანი სიის გარეშე. ოპოზიციის ნაწილი, ძირითადად ნაციონალები და ყოფილი ნაციონალები, ერთიანი მართველი კოალიციის ჩამოყალიბებაზე შეთანხმდნენ, თუმცა ამისათვის მაჯერ არჩევნები აქვთ მოსაგები. ექვსი პარტიის დოკუმენტს ხელს არ აწერენ: გახარია, გირჩი და ევროპული საქართველო. სამივესთვის მთავარი პრობლემა ნაციონალური მოძრაობაა. ერთიან ნაციონალური მოძრაობასთან ერთიანობის დეკლარაციის ვალდებულებები ვრცელია, მათ შორის არავინ ხმა არ უნდა მისცეს ისეთი მთავრობის ფორმირება, სადაც ქართული ოცნება იქნება და ხმა უნდა მისცეს ერთიან საპრეზიდენტო კანდიდატს. გირჩი მეტი თავისუფლება, პარტია ახალი, ლელო, დროა, სტრატეგია აღმაშენებელი და ნაციონალური მოძრაობა. დოკუმენტი მათ ბრიუსელში გააფორმეს. თბილისიდან კი უკვე მიიღეს კრიტიკა: დეკლარაციაზე ხელმომწერები ერთიანობის კონფიგურაციაზე 8 ივლისამდე უნდა შეთანხმდნენ. ერთიანობის დეკლარაცია, რომელსაც ხელი მოაწერა ერთიანმა ნაციონალურმა მოძრაობამ ხუთ სხვა ოპოზიციურ პარტიასთან ერთად, არის მნიშვნელოვანი განაცხადი. ერთიანობა დეკლარაციაზე 6 პარტიის ხელმოწერით გამოიხატა: ნაციონალური მოძრაობა, სტრატეგია აღმაშენებელი, გირჩი მეტი თავისუფლება, დროა, ახალი და ლელო. სალომე ზურაბიშვილის ქარტიაზე ხელმომწერების არასრულმა შემადგენლობამ მორიგი დოკუმენტი თბილისის შემდეგ ამჯერად ბრიუსელში გააფორმა პარტნიორების ჩართულობით. პირველი განცხადებებიც სწორედ ევროპის პოლიტიკური დედაქალაქიდან გააკეთეს. თანამშრომლობა არჩევნებამდე და არჩევნების შემდეგ პარტიები, რომლებიც ერთმანეთთან საარჩევნოდ გაერთიანებას კატეგორიულად გამორიცხავენ, ერთიანობის კონფიგურაციას მაინც ეძებენ. 8 ივლისამდე ჩვენ უნდა მივიღოთ გადაწყვეტილებას სწორ კონფიგურაციაზე. ეს არ არის აუცილებლად ერთიანისია. გადაწყვეტილება უნდა მივიღოთ პასუხისმგებლობით და რაციონალურად და არა რაიმე პირად ინტერესებზე თუ მოსაზრებებზე დაყრდნობით. პარტიების ნაწილის მორიგი შეთანხმება, მორიგი უშინაარსო დოკუმენტია საპარლამენტო უმრავლესობისთვის, რომელიც ეგრეთწოდებულ ერთიანობის დეკლარაციას გარედაკვეთას უწოდებს. ამბობენ, რომ გაუგებარია, როგორ უნდა შექმნას კოალიცია ოპოზიციამ, რომელიც ერთიანობას ვერც საკუთარი პარტიის შიგნით ახერხებს და ვერც საერთო სიაზე თანხმდება. რომელ გაერთიანებაზე ვსაუბრობთ, ოდესაც ორი ადამიანი ნაცმოძრაობიდან წასულები, მაგალითად გვარამია და მელია, ვერ თანხმდებიან იმაზე, ახალ პარტიაში თავმჯდომარე ვინ იყოს და ორივე გახდა თავმჯდომარე. ამბობდნენ, რომ ცალ-ცალკე იქნებოდა ცენტრები, მაგრამ ახლა ამბობენ, რომ კი ეს წითელი ხაზები ცოტა გაკვეთილდა როგორც ჩანს და შეიძლება ცოტა ხანში გამწვანდეს. უცხოეთიდან იმართება თავიდან ბოლომდე ოპოზიცია. ბრიუსელში ხელმოწერილ დოკუმენტს თბილისში დარჩენილი ოპოზიცია გაემიჯნა. ასეთია გახარიას გუნდი და გირჩი, რომლებმაც მხარი არც ზურაბიშვილის ქარტიას დაუჭირეს. ერთიანობის დეკლარაციას ხელი არ მოაწერა არც ევროპულმა საქართველომ, რომელმაც მიზეზად ნაციონალურ მოძრაობასთან ერთობა დაასახელა. თუმცა იმავე პარტიასთან ერთად ცოტა ხნის წინ ზურაბიშვილის დოკუმენტს შეუერთდა. არავითარ შემთხვევაში და არასდროს არ განვიხილავთ
ხილავთ ნაცმოძრაობასთან რაიმე სახის ერთიანობას არ ვაპირებ რომ გავჩერდე როდესაც ოლიგარქიულ მართვას ვხედავ რომელიმე ოპოზიციურ პარტიაში ერთი ვერსია ნაციონალური მოძრაობის შეთავაზებაზე დათანხმება და ერთი სრულისია მეორე ვერსია ნაციონალური მოძრაობაზე არ დათანხმება დროზე უნდა ქნან ეს ამბობი რომ ნომერი მაინც იცოდეს ამომრჩევებმა ეს პოლიტიკოსები ეთერებში რომ დადიან რომელ პარტიას წარმოადგენ ეს საარჩევნო თანამშრომლობა ავტომატურად ნიშნავს საერთო სიის ჩამოყალიბებას ვისთან თან ნაციონალურ მოძრაობასთან ჩვენი წითელი ხაზები ყველა მიცის ჩვენ ღია ვართ თანამშრომლობისთვის მაგრამ ბუნებრივია ეს თანამშრომლობა არ გულისხმობს იმას რომ ვიღაცასთან გავერთიანდეთ ნაციონალურ მოძრაობასთან გაერთიანებას წითელ ხაზს უწოდებს ლელოც და გვარამია მელიას პარტიაც თუმცა სააკაშვილის გუნდთან თანამშრომლობა მათთვის პრობლემას არ წარმოადგენს არც პრეზიდენტის კარტის და არც ერთიანობის დეკლარაციის გარშემო ამბობენ რომ ახალი პოლიტიკური ხელშეკრულებით მათ ნაციონალურ მოძრაობასთან რამდენიმე მიზანი აერთიანებთ ესენია თავის შეკავება ერთმანეთზე თავდასხმებისგან არჩევნების შემდეგ კოალიციის ჩამოყალიბება და პარლამენტში წინააღმდეგობის გაწევა ისეთი მთავრობის ფორმირებაზე რომლის ნაწილიც ქართული ოცნება იქნება ამ საკითხებზე ექვს პარტიას ამ ეტაპზე მხოლოდ თაკო ჩარკვიანი უერთდება რომელიც განსხვავებას პრეზიდენტის კარტიას და ახალ დოკუმენტ შორის ვერ ხედავს კარტის გარშემო უკვე გაერთიანება შემოგთავაზა ქალბატონმა სალომემ და ვეღარ გამოვიცანი უბრალოდ სიმპათიური დოკუმენტია კარგი გაერთიანებას გულისხმობს კვლავაც და კი ბატონო პროდესულმა ოპოზიციურმა პარტიებმა უნდა დაისწვან საარჩევნო ხმები თავდაუსხმელობის შესახებ უსაგნო კრიტიკაზე უნდა ვთქვათ უარი პრეზიდენტმა თავისი მნიშვნელოვანი როლი ითამაშა რომ უმეტეს პარტიებს აქვს მზაობა მის კანდიდატურას მხარი დაუჭიროს ეგრეთ წოდებული ერთიანობის დეკლარაციით პარტიები საერთო საპრეზიდენტო კანდიდატზეც უნდა შეთანხმდნენ. იქნება თუ არა ეს სალომე ზურაბიშვილი ამას ჯერჯერობით არადასტურებენ, თუმცა მხარდაჭერას უცხადებენ. მართველი გუნდის შეფასებით განვითარებული მოვლენები ადასტურებს, რომ ლეიბორისტული პარტიის ოფისი წლების შემდეგ ორბელიანების სასახლემ ჩაანაცვლა. ისინი წვალობენ ძალიან, სინამდვილეში არიან ერთი ქოლგის ქვეშ. ნათელაშვილის ფანჩატური გადაიქცა სალომეს ფანჩატურად და ძალიან სამწუხაროა ერთი ამბავი რომ თავად სალომე ზურაბიშვილი რომელიც ამ დავალებების მიღებების საერთო ქვაბში ხარშება სამწუხაროდ და ცოტა მძიმე ამის თქვა მაგრამ გახდა ნაცმოძრაობის და ნიკა გვარამიას თოჯი ადამიანი რომელიც გუშინ რეზიდენტს უწოდებდა გახდა მისი დავალების მიღება ანუ დავალების მიღებისგან იღებს დავალებას წარმოიდგინეთ მესამე რგოლია დავალების მიღებთა შორის ვისატყუებენ ერთადერთი მადამ პრეზიდენტი მესაჯი მოვიდა პატრონებისგან რომ უნდა უხელმძღვანელოს აი ამ რადიკალების პლატფორმას და ამ ასრულებს ის გალი ყველა თავიდან ბოლომდე არიან ნაცები ან ნეონაცები მორჩა რა კონფიგურაციით გავა არჩევნებზე ოპოზიცია, რომელიც ერთის მხრივ თანამშრომლობს, თუმცა მეორეს მხრივ ერთმანეთს ემიჯნება, ეს რამდენიმე დღეში გამოჩნდება. ახალი შეთანხმებით ექვსმა პარტიამ ვადა 8 ივლისამდე დათქვა. ყოფილ ბანკირებს ისევ ფინანსურ მაქინაციებსა და თაღლითობაში ადანაშაულებენ მამუკა ხაზარაძეს და ბადრი ჯაფარიძეს სასამართლოში ამჟერად ქართველი ბიზნესმენი უჩივის. ადვოკატი ირწმუნება, რომ მისი კლიენტი ლელოს ლიდერებმა მიზან მიმართულად მოატყუეს და კომპანია იმერეთი გრინელის ობლიგაციები $1,400,000 აყიდინეს. დაზარალებული ბიზნესმენი ასევე ირწმუნება, რომ ადგილი ჰქონდა ინტერესთა კონფლიქტს, რადგან ხაზარაძე ჯაფარიძემ კომპანიის ფინანსური მდგომარეობა მათივეს საკუთრებაში არსებულ TBC Capital-ს დაათვლიდნენ, რა დროსაც რეალური ინფორმაცია დამალეს. პოლიტიკაში წასული ყოფილი ბანკირების დაცვა დღეს მათ მიერ დაფუძნებულმა პარტიამ სცადა. თავად ხაზარაძე და ჯაფარიძე ბრალდებებს არ პასუხობენ. ეს არ არის პირველი შემთხვევა, როცა ლელოს ლიდერებს ფინანსურ მაქინაციებში ადანაშაულებენ, რაც მართველ პარტიას საფუძველს აძლევს თქვას, რომ ისინი პოლიტიკაშიც და ბიზნესშიც აკრძალული წესებით თამაშობენ. დავა მარეგულირებელმა უნდა გადაწყვიტოს, ეროვნული ბანკი დაადგენს, ჰქონდა თუ არა ადგილი ინტერესთა კონფლიქტს, რის შედეგადაც ინვესტორს რეალური ინფორმაცია დაუმალეს. მას შემდეგ რაც გვეცნობება მარეგულირებლის პასუხი აუცილებლად წავალთ სავარაუდო თაღლითობის ფაქტებთან მიმართებით პროკურატურაში მამუკა ხაზარაძეს და ბადრი ჯაფარიძეს კვლავ ფინანსურ თაღლითობაში ადანაშაულებენ. საუბარია კომპანია იმერეთი გრინერის საქმეზე, რომელშიც წილს ხაზარაძე ჯაფარიძის ჯორჯიან ფრეჩ ჰოლდინგი ფლობდა. ადვოკატი, რომელიც დაზარალებულ ქართველ ბიზნესმენს წარმოადგენს, ამბობს, რომ მისი დამკვეთი შეცდომაში მიზან მიმართულად შეიყვანეს. საუბარია $1,400,000 ობლიგაციების შეწყიდვაზე, რომელიც ბეჟან ნემსაძის თქმით მის კლიენტს TBC ბანკმა შესთავაზა. ნემსაძე ინტერესთა კონფლიქტზე საუბრობს და ამბობს, რომ ლელოს ლიდერ
ოფიცერებმა კომპანია იმერეთი გრინედის ფინანსურ მდგომარეობაზე ინფორმაცია საკუთარ მფლობელობაში არსებულ TBC კაპიტალს დაათვლევინეს, რა დროსაც რეალური ხარვეზები დაიმალა. იმავე პერიოდში არისო გაზიარებული სრული ინფორმაცია იმასთან დაკავშირებით, რომ კლავაც იმერეთი გრინედი იმ პერიოდისთვის არარენტაბელური კომპანია იყო და წაგებაზე ორიენტირებული იყო და ამასთან გააჩნდა სოლიდური დავალება სახელმწიფოს წინაშე და სხვადასხვა კრედიტორების წინაშე. მიმართული იყო საქართველოს ეროვნული ბანკისთვის, ასთან დაკავშირებითაც ველოდებით გადაწყვეტილებას. იმერეთი გრინერის საქმეზე მოკლევა, რომ დაწყებულია ამას კურიერს ეროვნულ ბანკში ცუდასტურებენ. მთავარმა საფინანსო ინსტიტუტმა ახლა უნდა გაარკვიოს, რეალურად იყო თუ არა საქმეში ინტერესთა კონფლიქტი, რამაც ინვესტორი დააზარალა. საქართველოს ეროვნული ბანკის სტრატეგიული კომუნიკაციების დეპარტამენტი ადასტურებს, რომ აღნიშნულ საკითხთან დაკავშირებით ადვოკატების მომართვის საფუძველზე ამ ეტაპზე მიმდინარეობს მოკლევა. რატომ არ გახდა პოტენციური ინვესტორებისთვის წინასწარ ცნობილი, რომ კომპანია იმერეთი გრინერის ფინანსური პრობლემები და სახელმწიფო დავალიანება ჰქონდა? ამ კითხვაზე პასუხი დღეს თავად ხაზარაძე ჯაფარიძეს არ გაუციათ. ლიდერების პოზიცია ლელოს წევრებმა დაიცვეს, თქვეს, რომ ბიზნესი სოლიდური იყო და მის გაკოტრებაზე პასუხისმგებლობა ყოფილ ბანკირებს არ ეკისრებათ. ეს არის ქართული ოცნების სამარცხვინო სადეზინფორმაციო კამპანია, ოღონდ რეალობა არის აბსოლუტურად განსხვავებული. რეალობა არის ის, რომ პანდემიის დროს ევროპელ და ქართულ ინვესტორებს ივანიშვილმა წაართვა ეს ტერიტორია და გადასცა მასთან დაკავშირებულ დავით ხიდაშელს. ხაზარაძის თანაგუნდელებისგან განსხვავებით, მართველ გუნდში ყოფილი ბანკირების სავარაუდო ფინანსურ თაღლითობას არ გამორიცხავენ. სახელისუფლებო პარტიაში დღეს ლელოს ლიდერების წინააღმდეგ თაღლითობის სასამართლოს მიერ დადასტურებული საქმეც გაიხსენეს. თქვეს, რომ ბადრი ჯაფარიძე და მამუკა ხაზარაძე პოლიტიკის მსგავსად ბიზნესშიც აკრძალული წესებით ოპერირებდნენ. უმრავლესობაში ფიქრობენ, რომ ყოფილმა ბანკირებმა პოლიტიკაში წასვლა სწორედ მსგავსი დანაშაულებისგან პასუხისმგებლობის არიდების მიზნით გადაწყვიტეს. ისინი არიან თაღლითები, უბრალოდ სანქცია არ დაეკისათ, მხოლოდ და მხოლოდ იმის გამო, რომ დანაშაულის დამტკიცების პარალელურად, ეხლა უკვე მათი დასანქცირება ვერ მოხერხდა, მხოლოდ და მხოლოდ იმის გამო, რომ ისინი ეს დანაშაული იყო ხანდაზმული და ახალი დანაშაული თუ დაუმტკიცდება, ჩვენ არ დავარქვიეთ პრეზუმცია, შეიძლება ანალოგიურ ამბავთან კონდეს საქმე, თუმცა მათ თავისუფლების შესახებ არავის უკვირს და ეს ადამიანები ახლა პოლიტიკას აფარებენ თავს, რომ ასეთი დანაშაულებისგან თავი დაიცვან მომავალში. გახდება თუ არა იმერეთი გრინერის საქმე სამართალდამცავი უწყებების მოკვლევის საგანი, მას შემდეგ გახდება ცნობილი, რაც ეროვნული ბანკი სავარაუდო ინტერესთა კონფლიქტის შესახებ საბოლოო დასკვნას დადებს. დასავლეთი მეგობარი თუ მტერი, ინტერნეტ გამოცემა ტაბულას პროექტი, რომელიც ანტიდასალური დეზინფორმაციული კამპანიების გამოაშკარავებას ემსახურება და ფინეთის საელჩოს გრანტით ხორციელდება, თუმცა ქართული ოცნება ამ გრანტის მიღმა სხვა ინტერესსაც ხედავს. ის დარწმუნებულია, რომ ფინური გრანტი პარტია ევროპულ საქართველოში მიდის. ბრალდება საელჩო უკვე გამოეხმაურა პროექტი დეზინფორმაციასთან ბრძოლას ემსახურება და ნებისმიერი მინიშნება, რომ ფინეთი აფინანსებს პოლიტიკურ პარტიებს საზოგადოების შეცდომაში შეყვანის მცდელობა აწერს. ფინეთის დიპლომატიური მისია ცილისამებაზე საუბრობს თამარ ჩერგოლეიშვილიც. ტაბულას დამფუძნებელი ამბობს, რომ ფინური გრანტი მთლიანად ფილმების დამზადებას მოხმარდა. არამიზნობრივი გაწეული ხარჯი, რომელსაც წევენ დონორები, გაუგებარია ქართული საზოგადოებისათვის, იმიტომ რომ ტაბულას დაფინანსება ეს პირდაპირ ნიშნავს ოპოზიციური პარტიის დაფინანსებას. სახელისუფლებო გუნდი ოპოზიციური პარტიების უცხოეთიდან დაფინანსების სქემაზე საუბრობს. როგორ ხდება პარტნიორების ფული ქართულ პოლიტიკაში? ქართულ ოცნებაში ამბობენ, რომ პარტიებისთვის უცხოური გრანტების მოსაპოვებლად პოლიტიკური გაერთიანებები მათ მიერ დაფუძნებულ მედია და არასამთავრობო ორგანიზაციებს იყენებენ. ამის მაგალითად კი ტაბულას ერთ-ერთი პროექტი მოყავთ, რომელიც დეზინფორმაციას ეხება და ფინეთის საელჩო აფინანსებს. სახელისუფლებო გუნდში ფიქრობენ, რომ აღნიშნული აქტივობისთვის გამოყოფილი გრანტი ევროპულ საქართველოში მიდის. როდესაც ჩვენ პრაქტიკულად ისეთ ხელსაწყოებით აღჭურვავ მარგინალ ოპოზიციას, რომელსაც უკვე ხელი ეძლევა და საფუძველი ექნება რაღაცა რევოლუციური სცენარი განავითაროს, ეს არ მესმის. მე რა მეგობრობა არის იმ ქვეყნის, სადაც ჩვენ ხარ წარმომადგენელი, დადიან და აგერ დონორი ორგანიზაციის ხარჯზე მავნებლობენ. ნორმალურია ეს, არ მნიშვნელობა ქამას უკვე ფინეთი იქნება თუ სხვა ევროპული სახელმწიფო. ვინც საქართველოს ინტერესებში არ მოქმედებს, მის მიმართ ყოველთვის დაისმება შეკითხვა. ხმარდება თუ არა პროექტისთვის გამოყოფილი უცხოური გრანტი ევროპულ საქართველოს? თამარ ჩერგოლეიშვილი ამბობს, რომ გავრცელებული ინფორმაცია ცილის წამებაა და ფინეთის საელჩოსთან თანამშრომლობით გამოცემა ტაბულამ დოკუმენტური ფილმები მოამზადა, ხოლო 32000 ევროდან არც ერთი თეთრი პარტია ევროპულ საქართველოს არ მიუღია. დასავლეთი მეგობარი თუ მტერი,
მერი ასეკვია ფინეთის საელჩოს დაფინანსებულ პროექტს, რომლის მიზანიც ანტიდასალური დეზინფორმაციული კამპანიების გამოაშკარავებაა. ავრცელებენ ამ ცილისწამებას თითქოს ევროპულ საქართველოში კაპიკი შევიდა იქიდან, რა ვიცი, 20 ფილმი დამზადდა 32000 ევრო, 32000 ევრო 20 ფილმის დამზადება სჭირდება და იქ რაღაცა პარტიული დაფინანსებისთვის აღარაფერი აღარ რჩება. მე ჯერ კიდე ტაბულაში ვიყავი, როდესაც ეს დეზინფორმაციის პროექტი დაიწყო და ამას გარდა ორი გრანტი აქვს მიღებული, ვთქვათ, ჩვენს თანამოაზრე ორგანიზაციებს. რაც შეეხება ტაბულას, ტაბულამ დაამზადა 20-მდე ფილმი დეზინფორმაციასთან საბრძოლველად. კურიერი ფინეთის საელჩოსთან დეტალების გარკვევას მთელი დღის განმავლობაში ცდილობდა სოციალურ ქსელსა და ელექტრონულ ფოსტაზე დიპლომატიურმა უწყებამ ჩვენ შეკითხვებს არ უპასუხა, თუმცა Facebook გვერდზე გავრცელებულ განცხადებაში დაწერა, რომ ფინეთის მხრიდან პოლიტიკური პარტიების დაფინანსებაზე საუბარი საზოგადოების შეცდომაში შეყვანის მცდელობაა. ევროპული საქართველოს დაფინანსება არის ეს ზუსტად, როდესაც ტაბულას ერთ-ერთ პროექტს დასავლეთი მეგობარი თუ მტერი ამას აფინანსებს ფინეთის შესაბამისი უწყება. წარმოიდგინეთ ჩვენმა საელჩომ რომელიმე ევროპულ ქვეყანაში რომ დააფინანსოს მათი რომელიმე ოპოზიციური პარტია. ხო, ატყდება დიპლომატიური სკანდალი, ამიტომ კიდევ ერთხელ გაუფრთხილდეთ ურთიერთობებს. ტაბულას პროექტის მეშვეობით ევროპული საქართველოს შესაძლო დაფინანსებასთან დაკავშირებით ინფორმაცია არ აქვს არასამთავრობო სექტორს. ირწმუნებიან, რომ მედიისა და NGO-ების ფინანსების სრულად გამჭვირვალეა, შეკითხვები კი ამ მიმართულებით არ არსებობს. ყველა ორგანიზაციას თქვენ როგორც იცით, აქვს ვალდებულება საგადასახადოში, მათ შორის თავიანთ ხარჯებთან დაკავშირებით წარადგინოს დეკლარაციები, ამიტომ ასევე გამჭვირვალეა ორგანიზაციების ხარჯვა. ჩვენ უნდა ჩავხედოთ დაფინანსებაში აფინანსებს თუ არა ტაბულა ევროპულ საქართველოს, იმიტომ რომ ტაბულა მედია საშუალებაა და მას შეუძლია შეუძლია მიიღოს საქმეობა დაფინანსება. ოპოზიციური პარტიების უცხოური გრანტი შესაძლო დაფინანსებასთან დაკავშირებით კითხვები აქვს უმრავლესობის ლიდერსაც. მისი თქმით, შავი ფული, რომელიც უცხოეთიდან სხვადასხვა ორგანიზაციების გავლით ქართულ პოლიტიკაში ხვდება, გამჭვირვალე უნდა იყოს, ამას კი სწორედ გამჭვირვალობის კანონი უზრუნველყოფს. იმას ემსახურება ესეთი გეგმები, რომ დაფინანსდეს რეალურად პარტიული აქტივობები და ამიტომ უნდათ გარუსულება გამჭვირვალობის კანონის, რომ ეს სქემები არ გაშიფრულია. ანუ მათ უნდათ რომ აფინანსონ სხვადასხვა პროექტები, მათ შორის ეს პროექტები ემსახურებოდეს პარტიულ აქტივობებს და არ გაიშიფროს. ამიტომ იკლავდნენ თავს წყალებში, რა თქმა უნდა, იმისათვის, რომ გამჭვირვალობის კანონი ვერ მიიღო ჩვენს ქვეყანას. ფინეთის საელჩოს მიერ დაფინანსებული პროექტი ტაბულას ხელმძღვანელობით 2023 წლის მაისში დაიწყო, რომლის ფარგლებში მომზადებული ვიდეოები სოციალურ ქსელში იტვირთება. ურთიერთ ბრალდებები ქვეყნის საგარეო კურზე ევროკავშირთან ინტეგრაციასა და ჟოზე ბორელის კრიტიკული შენიშვნების გამო პარლამენტის დღევანდელი სესიაც პოლიტიკური განცხადებებით გაიხსნა. ოპოზიცია ოცნებას ევროპული კურსიდან გადახვევაში ზდებს ბრალს, რასაც საპასუხო კრიტიკა მოყვა მართველი ძალის მხრიდან. ქართული ოცნება ირწმუნება, რომ ბრიუსელშიც და თბილისშიც ქვეყნის ევროპულ გზასთან დაკავშირებით უსაბუძლო კითხვები ისმის, რეალურად კი პარტნიორებმა კარგად იციან, რომ საქართველოს არჩევანი ევროკავშირისკენ სვლა. სესიაზე დღეს განცხადებები გაკეთდა საკანონმდებლო ინიციატივებსა და ახლობებულ არჩევნებსაც. კვირის ბოლოს წევრი ქვეყნების ლიდერები საქართველოს საკითხს განიხილავენ ევროკავშირის საბჭოზე პრეზიდენტ შარლ მიშელის ინიციატივით. ამ ყველაფერს თან სდევს უსაფუძვლოდ შექმნილი კითხვის ნიშნები საქართველოს ევროპულ კურსთან და მის მიმართ საქართველოს ხელისუფლების გულწრფელობასთან დაკავშირებით. მიუხედავად იმისა, რომ საქართველოს სამტკიცებელი ნამდვილად არაფერი აქვს, მსურს კიდევ ერთხელ მკაფიოდ გავიმეორო ის, რაც ქართული ოცნების ხელისუფლებისთვის და მისი ერთგული მხარდამჭერებისთვის არის მარტივი ჭეშმარიტება. საქართველოს არჩევანი არის ევროკავშირისკენ სვლა, იმიტომ რომ საქართველო არის ევროპის და ევროპული ფასეულობების განუყოფელი ნაწილი. თამამად შეგვიძლია ვთქვათ, რომ სწორედ ქართული ოცნების ხელისუფლების სწორი პოლიტიკის შედეგია ევროკავშირთან 10 წლიანი წარმოტებული ასოცირების პროცესი, რამაც ქვეყანას მოუტანა ევროკავშირის წევრობის კანდიდატის სტატუსი გადატრიალებების და ომის გარეშე. როდესაც ჟოზე ბორელი თქვენ ღიად გეუბნებათ, რომ უმაღლესი პირები დეზინფორმაციას ავრცელებენო, ეს ყველაფერი არის დიაგნოზი და რაც არ თქვენ ახლა განსხვავებული რეალობა აქ შექმნათ, ეს არაფერს არ ცვლის. აი თქვენ რო იყავით ბატონიშალვა წასული ჯარში, სამხედრო მაისური ზელენსკის სტილში, რა უთხარეთ თქვენ ჯარს, რომ რა გააკეთეთ აქ? გააკეთეთ ის, რომ ამერიკული დაფინანსება ქართული ჯარისთვის გაყინული იქნება? ხავატო თეონა, ბატონ ბორელს ყავს პრესპიკერი, ბატონის ტანო. თქვენს თუ ითავსებთ კარგი იმანაც იგივე თქვა, ხო, გასაგებია. თქვენ საქართველოს პარლამენტის წევრი ხართ, ამის ახსნა მინდა. თქვენ არ ხართ არც ერთი უცხოელი პოლიტიკოსის პრესპიკერი და დღეს ახლა 4 წუთი ამაში დახარჯეთ
რომ საუბრობთ უცხოებზე. ეხლა რა შეეხება დეზინფორმაციას? ევროკავშირის ერთ-ერთი სტრუქტურა, ევროპარლამენტი, ტყუილს რო ავრცელებ და საქართველოს დაგავს. თქვენ საქართველოს მოქალაქე და პოლიტიკო ხმა ამოიღეთ? ამოიღეთ ხმა, არა მოიღეთ. იმიტომ რომ თქვენთვის საქართველოს ინტერესი არის ნული. თქვენ ხართ უცხოელებს უყურებთ, როგორც ეხლა ჯარში მყოფ პოლიტიკოსზე. თქვენი ერთადერთი ასოციაცია ზელენსკიზე მოგდით, ჯარში მყოფ პოლიტიკოსზე. აი მან ჩანს თქვენ ვინ არის თქვენთვის საფიცარი. უსამშობლობა სხვა რამე კი არ არის. 4 წუთი ლაპარაკობდა უცხოელი პოლიტიკოსის პრესპიკერის პოზიციიდან ქალბატონი თეონა. მე მგონი მადლობა უნდა გადაუხადო ქართულოცნებასაც ასეთი პროგრამისათვის და შეიძლება უცნაურად ჟღერდეს, მაგრამ ოპოზიციის დიდ ნაწილს, რომელიც დარბაზში არ იმყოფება და ფაქტიურად მოედანი დაგვითმო. იმეც ვიქონებთ, რომ მომავალი პარლამენტი იქნება ბევრად უფრო ცოცხალი და პოლიტიკით მართლა დაკავებული, ვიდრე თქვა ჩვენი პარლამენტი, სადაც ერთმანეთს არ ველაპარაკებით. ევროპულმა საზოგადოებამ არჩევნებში და ქართულმა საზოგადოებამ პრაქტიკულად ჩატარებულ რეფერენდუმში 17 მაისს ცივი წყალი გადაასხა ყველა იმ ძალას, აქაური რადიკალური ოპოზიციის ჩათვლით, ვინც აპირებს, რომ გააგრძელოს ერთსქესიანთა ქორწინების დაკანონება, გეიაღლუმების ჩატარება და ბავშვებში ტრანსგენდერის პროპაგანდა. ოპოზიცია საყვედურობს მართველ გუნდს და ამბობს, რომ ხელისუფლება ისეთ კანონებს იღებს, რომელიც ხალხისთვის მოსაწონია და ამით ცდილობს ხალხის გული მოიგოსო. რას ვიზავთ? საზოგადოებას უნდა უთხრათ, რომ ოპოზიციას პოლიტიკური აი-ია სასწაული ქონია. დიახ, ხალხი ისეთ ხელისუფლებას ირჩევს, რომელიც მისთვის სასარგებლო კანონებს იღებს. ხელისუფლება ისეთ კანონებს იღებს, რომელიც ხალხისთვის სასარგებლოა. აი, ესეც აი-ია. თეთრმუნდირიანების დღეს შავი ზღვის სანაპიროზე ქვეყანა, რომელზეც ევროპისა და აზიის დამაკავშირებელი უმოკლესი გზა გადის და რომლის როლიც მნიშვნელოვნად გაიზარდა საერთაშორისო ნაოსნობაში, დღეს სხვა ქვეყნებთან ერთად მეზღვაურის დღეს აღნიშნავს. ამ დროისთვის მსოფლიოს 74 სახელმწიფოს დროშით მცურავგ ემებზე 18000-ზე მეტი ქართველი მეზღვაურია დასაქმებული. პროფესიული დღე მეზღვაურებს პრემიერ-მინისტრმა მიულოცა და პირობა მისცა, რომ 1 ივლისიდან ძალაში შევა კანონი მეზღვაურთა შრომის შესახებ, რომლის ამოქმედების შემდეგ სახელმწიფო უფრო ეფექტურად შეძლებს დაიცვას სხვადასხვა დროშით მცურავგ ემებზე დასაქმებული მეზღვაურების უფლებები. მეზღვაურთა პირადი შემადგენლობა საზეიმო ფონდის ეპისათვის მოწყობილია. პირველი რანგის კაპიტანი ბაჭერიძე. სადღესასწაულო ფორმაში გამოწყობილი საზღვაო აკადემიის სტუდენტებისთვის მეზღვაურთა საერთაშორისო დღე განსაკუთრებით მნიშვნელოვანი იყო. მე ბათუმის სახელმწიფო საზღვაო აკადემიის სტუდენტი ფიცავ. ფიცის დადებით საპასუხისმგებლო პროფესია 300-ზე მეტმა სტუდენტმა აირჩია. მალე მსოფლიო მეზღვაურთა რიგებსაც შეუერთდებიან. მათი უმრავლესობა აჭარის რეგიონიდანაა. საქართველოს ყავს ძალიან ბევრი პროფესიონალი მეზღვაური, რომელიც საერთაშორისო მასშტაბით ყოველდღიურად უფრო და უფრო მოთხოვნად იქნება და ასევე ყავს მომავალი თაობა, რომელიც დარწმუნებული ვარ, რომ ღირსეულად გავაგრძელებთ იმ გზას, რომელსაც მეზღვაურობა და საქართველოს განვითარება ჰქვია. მე პირადად ვარ იმერეთიდან და იმერეთისთვის უფრო განსხვავებულია შედარებით, ამიტომ რაღაც განსხვავებული ამერჩია ჩემ ცხოვრებაში. და დღეს ფიცდავდა ძალიან მიხარია. მეზღვაურთა საერთაშორისო დღისადმი მიზღვნილი ოფიციალური ცერემონია ბათუმის მე-11 ნავმისადგომზე სახელმწიფო ჰიმნით გაიხსნა. პროფესიული დღე მეზღვაურებს საქართველოს პრემიერ-მინისტრმა მიულოცა ირაკლი კობახიძემ. კურსანტებსა და მეზღვაურებს მადლობა გადაუხადა საქმისადმი ერთგულებისა და ქვეყნის ღირსეული სამსახურისთვის. საერთაშორისო ნაოსნობა მსოფლიო ეკონომიკისთვის ბუნებრივია შეუცვლელ როლს ასრულებს და ასევე უნიკალურია ნაოსნობის და თითოეული მეზღვაურის როლი საქართველოს მდგრადი ეკონომიკური განვითარების და მთლიანად ჩვენი ქვეყნის გაძლიერებისთვის. ეს მისია განსაკუთრებით ცხადია დღეს, როდესაც ახალი გლობალური წესრიგის ჩამოყალიბების პროცესში ჩვენი ქვეყნის საკვანძო მნიშვნელობა კიდევ უფრო მეტად იკვეთება. შუა დერეფანი ევროპისა და აზიის დამაკავშირებელი უმოკლესი გზა დღეს საქართველოზე გადის. რეგიონის სტაბილურობისა და განვითარებისთვის ჩვენი ქვეყნის მზარდი სტრატეგიული მნიშვნელობა მკაფიოდ უსვამს ხაზს თქვენი პროფესიონალიზმის, თქვენი ყოველდღიური შრომის განსაკუთრებულ მნიშვნელობას. ამ შრომის შედეგად საქართველოს შავი ზღვის რეგიონში ლიდერ საზღვაო ქვეყნად ჩამოყალიბდა. ჩვენი ქვეყნისა და მსოფლიოს 74 სხვა სახელმწიფოს დროშით მცურავგ ემებზე ქართულ მეზღვაურთა რაოდენობა დღეისათვის 18000-ს აჭარბებს და ეს რიცხვი ყოველწლიურად იზრდება. განუხრელად იზრდება საერთაშორისო საზღვაო სანაოსნო ინდუსტრიაში საქართველოს სახელმწიფო დროშის
ავტორიტეტიც. საქართველოს ხელისუფლებამ დღემდე არაერთი ნაბიჯი გადადგა მეზღვაურების დაფასებისთვის, საზღვაო სფეროს განვითარებისა და გაძლიერებისთვის, საზღვაო სექტორის უფრო უსაფრთხო სამუშაო ადგილად ცევისთვის. სახელმწიფო უფრო ეფექტიანად შეძლებს დაიცვას საქართველოს, თუ ნებისმიერი სხვა სახელმწიფოს დროში ცურავგემებზე დასქმებული ჩვენი მეზღვაურების უფლებები და ინტერესები. პრემიერ-მინისტრთან ერთად ღონისძიებას პირველი ვიცე-პრემიერი, ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრი, აჭარის მთავრობის თავმჯდომარე და ადგილობრივი ხელისუფლების სხვა წარმომადგენლებიც ესწრებოდნენ. სიტყვით გამოსვლებში მნიშვნელოვანი აქცენტი გაკეთდა ქვეყნისთვის საზღვაო განათლების, საზღვაო ტრანსპორტის დარგში მოქმედ საერთაშორისო კონვენციასა და მეზღვაურთა დასაქმების მაჩვენებლებზე. მაღალკვალიფიციური კადრების მნიშვნელობა ყოველდღე იზრდება, ჩვენ 18000-ზე მეტი მეზღვაური ყავს და საქართველოს მიერ გაცემული საზღვაო დოკუმენტების საერთაშორისო აღიარების შედეგად ქართულ მეზღვაურებს 74 საზღვაო დროშის ქვეშ შეუძლიათ დასაქმება. მუდმივ რეჟიმში მუშაობთ, რომ გაძლიერდეს როგორც სტუდენტების მხარდაჭერა, განათლებაზე ხელმისაწვდომობა, ასევე საერთაშორისო სტანდარტების დანერგვა, ტექნოლოგიების დანერგვა, რომელიც მისცემს თითოეულ სტუდენტს, თითოეულ კურსანტს და მეზღვაურს იყოს კონკურენტუნარიანი და სოფლიოს ყველა წერტილში ღირსეულად წარმოადგინოს ეს პროფესია და ჩვენი ქვეყანა. ჯილდოვდება შორეული ნაოსნობის კაპიტანი. საზეიმო ცერემონიაზე განსაკუთრებული სიმამაცისთვის საზღვაო პროფესიის წარმომადგენლები დააჯილდოვეს. ფულადი ჯილდო გადაეცა 10 ვეტერან მეზღვაურს, სერტიფიკატები და სამკერდე ნიშნები საერთაშორისო საზღვაო ორგანიზაციის, კეთილი ნების საზღვაო ელჩებს და შორეული ნაოსნობის კაპიტნებს. დაფინანსება მიიღო ბათუმის სახელმწიფო საზღვაო აკადემიის 10-მა წარჩინებულმა სტუდენტმა. ულოცა ყველა მეზღვაურს და იმეც გამოვთქვამ, რომ სულ მალე 20000 და 40000 გავხდებით. მეზღვაურის დღეს ჩვენ ხვდებით მაღალტექნოლოგიური გაციფრონებული პორტებით, უსაფრთხო პორტებით. სულ რამოდენიმე დღეში 1 ივლისიდან ძალაში შედის მეზღვაურთა შრომის კანონი, რაც კიდევ ერთხელ და კიდევ ერთი სერიოზული ბარიერია ჩვენი მეზღვაურების უფლებების დაცვის. ღონისძიების ოფიციალური ნაწილის დასასრულს წუთიერი დუმილით პატივი მიაგეს პროფესიული მოვალეობის შესრულების დროს გარდაცვლილ მეზღვაურებს. ტრადიციულად გემების საყვირის ფონზე შესრულდა გვირგვინი ზღვაში ჩაშვების ცერემონია. ქარიშხალი ახმეტის მუნიციპალიტეტში სტიქია მალავერდის ტაძრის სახურავი დააზიანა. მცირე დაზიანებები აღინიშნება სამრეკლოს და ტაძრის მიმდებარედ არსებულ ინფრასტრუქტურას. ასევე განადგურებულია ტაძრის ეზოში არსებული მრავალწლიანი ნარგავები. მალავერდის სამონასტრო კომპლექსი უკვე დაათვალიერეს კულტურული მემკვიდრეობის დაცვის ეროვნული სააგენტოს წარმომადგენლებმა და ყველა დაზიანება აღწერეს. სააგენტოს განმარტებით ამჟამად მიმდინარეობს დაზიანებათა სიმძიმის განსაზღვრა და უახლოეს დღეებში ადგილობრივ ეპარქიასთან ერთად დაიგეგმება ტაძრის დაზიანებების აღმოსაფრთხელი ღონისძიებები. ერთიანად ჩამოვიდა შავი მასა და ერთი 5 წუთი 10 წუთი ეგ სიტუაცია იყო რა. აქ რომ მოვედი ადგილზე, ეგეთი სიტუაცია დამხვდა. დანგრეულია რა ფაქტიურად ყველაფერი, მიწასთანაა გასწორებული. სახურავები და გადახურვები ფაქტიურად 50%-ზე მეტი დაზიანებულია, კრამიტები აყრილია. ფუნუქის გადახურვა ტაძრისა მოგლეჯილია, მთლიანად დაზიანებულია. ფანჯრები, შუშები ჩამსხვეული, ხეები განადგურებული, ამოძირკული და ამოგლეჯილი, ნუ რა ვიცი, კატასტროფაა. გუბერნატორის ადმინისტრაციის რეკომენდაციებით და გარკვეული დავალებებით და ჩვენს ინფრასტრუქტურას სამსახურები ჩართულია სამაშვიდო ჯგუფები, სალიკვიდაციო სამუშაოები მიმდინარეობს. კიდევ მეორე ტერიტორია სუფთავდება სამშენებლო ნარჩენებისაგან და შესაბამის კომისია დაითვლის, როგორც მოგეხსენებათ, საკმაოდ დიდი ზარალი ჩანს. ის რაც კარგი და აუცილებელია კანადისა და შეერთებული შტატებისთვის, რატომაა ცუდი საქართველოსთვის, ქართულმა ოცნებამ ამ კითხვაზე პასუხი ისე ვერ მიიღო. კანადის მიერ დაჩქარებული წესით მიღებული კანონი, რომელიც უცხოური ჩარევის შესამცირებლად სპეციალური რეესტრის შექმნას და მკაცრ სასჯელს ითვალისწინებს, მართველი ძალისთვის დამატებით არგუმენტად იქცა, თუმცა მისი ოპონენტები კანადურ და ქართულ კანონებს შორის ტოლობის ნიშნის დასმას არარელევანტურს უწოდებენ. კანადაში რო აქციები მიმდინარეობს რუსული კანონის წინააღმდეგ, რატო არ აშუქებთ? შეგიძლიათ მეპასუხოთ? კანადაში ხო დიდი საპროტესტო აქციებია. თუ არ არის? ხო არ არის?
იცით რატო არ არის? უთრო არ არის ეს კანონი რუსი, კანადურია. უცხოეთიდან შემოსული დაფინანსების საკანონმდებლო რეგულირება საპარლამენტო უმრავლესობის ლიდერის განმარტებით თანამედროვე დასავლური სამყაროსთვის ნორმა და მნიშვნელოვანი გამოწვევა. კანადა ამერიკასთან და სხვა ევროპულ სახელმწიფოებთან ერთად ის ქვეყანაა, სადაც უცხოური გავლენის გამჭვირვალობისა და ანგარიშვალდებულების შესახებ კანონი რამდენიმე დღის წინ დაამტკიცეს. მსგავსი სფეროს რეგულირების ნორმები და ნორმათა ერთობლიობა თანამედროვე ცივილიზებულ სამყაროში არის ბევრგან, მათ შორის აწლეულებია მოქმედებს ამერიკის შეერთებულ შტატებში, მათ შორის უკვე მიიღო საფრანგეთი, მათ შორის უკვე მიიღო კანადა და არავის მოფიქრებია თავში აზრა და არ მოსულია, რომ მისთვის ეწოდებინა რუსული კანონი. საქართველოში ეს მოახერხეს, საზოგადოების გარკვეულ ნაწილსაც დააჯერეს, ეს არის საუკუნის აფეთქება. უცხოური ძალების ინტერესები, რაც ეროვნულ უსაფრთხოებას, დემოკრატიას და სუვერენიტეტს ემუქრება. კანადაში შეთანხმდნენ, რომ უცხოური გავლენის რეესტრი სუვერენული სახელმწიფო საქმეებში უცხოური ჩარევის შესამცირებლად აუცილებელი ინსტრუმენტია. იმ შემთხვევაში, თუ პირი ან ორგანიზაცია რეგულაციების აღსრულებაზე უარს ითხვის, ქართული კანონისგან განსხვავებით სასჯელი მსუბუქი არ არის. დამრღვევებს მაქსიმუმ 5 მილიონი კანადური დოლარის გადახდა ან 5 წლიანი პატიმრობა ემუქრება. თუმცა ზოგიერთ შემთხვევაში არ არის გამორიცხული სასჯელის ზომად 2-ვე ნორმა იყოს გამოყენებული. საპარლამენტო ოპოზიციისთვის კანადაში მოქმედი კანონმდებლობის ქართულთან შედარება არარელევანტურია. ამ კანონპროექტს არავითარი კავშირი არ აქვს ზოგადად ჩვენს პარტნიორ ქვეყნებში მიღებულ რუსეთის და ზოგადად მტრულად განწყობილი სახელმწიფოების გავლენის გაძლიერების წინააღმდეგ მიმართულ კანონპროექტებთან და კანონებთან. რუსული დეზინფორმაციის მეტადია ხშირად გაემეორა ერთი ეგივე წყული, რომ დამაჯერებელი გახდეს და ასე მოსთვის ქართულ ოცნებასაც მათ დასავლეთი მტრად გამოაცხადეს და მტერი ამ შემთხვევაში მოყარეთ. კანადაში ამ ცუდ კანონს აზღვევს სასამართლო და კანადაში ეს ცუდი კანონი არ მოიცავს ყველა NGO-ს. და კანადაში ეს ცუდი კანონი მიმართულია ირანის, რუსეთის და ჩინეთის წინააღმდეგ. ის რაც დასაშვებია მსოფლიო სხვა ქვეყნებისთვის, რატომ არის მიუღებელი საქართველოში? ამ კითხვას მართველი გუნდის წევრები სვამენ. ქართულ ოცნებაში ამბობენ, რომ გამჭვირვალობა დემოკრატიის გაძლიერებისთვის მნიშვნელოვანი კომპონენტია და იქვე ყურადღებას ამახვილებენ იმ ფაქტსაც, რომ საქართველოში მიღებული კანონის რეგულაციები კანადურ, ფრანგულ თუ ამერიკულ ანალოგთან შედარებით საკმაოდ ლიბერალურია. ცინიზმის, ჩაგვრის, დისკრიმინაციის უმაღლესი მწვერვალი. ესე იგი, როგორც კი ჩვენ ვსაუბრობთ ქართულ კანონზე, იმას სიამოვნებით პოლიტიკური ესტაბლიშმენტის ერთი ნაწილი, როგორც გარეთ ისე შიგნით უწოდებს რუსულს, მაშინ როდესაც საუბარი არის კანადის, შემიძლია ვთქვა ქართულთან შედარებით დრაკონულ, ისე როგორც ფრანგულ ანალოგზე, ამ დროს სირაქლემის პოზიციაში დგებიან ისინი. ის რომ შენ გინდა მიიღო უსაფრთხოება და გამჭვირვალობა მათ შორის ახლა კანადაში და მე ამას მიშლი, ეს ნიშნავს იმას, რომ შენ მე არ აღმიქვავ სერიოზულად და თანაბარ პარტნიორად. კანადის სენატმა უცხოური გავლენის გამჭვირვალობისა და ანგარიშვალდებულების შესახებ კანონი დაჩქარებული წესით 20 ივნისს მიიღო. 1500-ზე მეტი დელეგატი და 60-ზე მეტი კომპანია საქართველოს iGaming-ის მასშტაბურ კონფერენციას მეორედ მასპინძლობს. ბრიტანული ორგანიზაცია SBC-მ და ქართულმა SMH-მა დღევანდელ ღონისძიებაზე მთელი ევრაზია გააერთიანეს. კონფერენციის მთავარი მიზანი სპორტის განვითარებასთან ერთად ბიზნესში ინოვაციური მიდგომებისა და ახალი ტექნოლოგიების დანერგვა. ბრიტანული ორგანიზაცია მასშტაბურ ღონისძიებებს და კონფერენციებს ყოველწლიურად ატარებს და ის უმსხვილეს სპორტულ საინფორმაციო პლატფორმებს აერთიანებს. SBC სამიტმა თბილისში სტარტი ოფიციალურად აიღო. ბრიტანული ორგანიზაციის SBC-სა და ქართული კომპანია SMH-ის ორგანიზებით გამართულ ღონისძიებაში iGaming-ის სექტორიდან 1500-ზე მეტი მაღალი რანგის დელეგატი და 60-ზე მეტი კომპანია მონაწილეობს. კონფერენცია საქართველოს მეორედ მასპინძლობს. გასულ წელთან შედარებით სამიტში მონაწილე მხარეების ჩართულობა წელს 50%-ითაა გაზრდილი. ესეთი საერთაშორისო სამიტების ჩატარება არის ძალიან მნიშვნელოვანი იმისთვის, რომ საერთაშორისო ექსპერტიზა იყოს ჩვენ ქვეყანაში შემოტანილი, აგრეთვე ნეტვორკინგის საკმაოდ დიდი შესაძლებლობები იშლება თვითონ ჩვენი ქართული კომპანიების საქართველოში მოღვაწე სხვადასხვა პროფესიონალებისათვის, იმისთვის რომ მათ უკვე გაიგონ ის თუ რა ხდება საერთაშორისო არენაზე და დაამყარონ კონტაქტები თავის კოლეგებთან სხვადასხვა ქვეყნებიდან.
ღონისძიების ორგანიზატორი იჯითი ჯორჯია. Სამიტი მასშტაბურია და ის ევრაზიის რეგიონს მთლიანად მოიცავს. კონფერენციის მთავარი მიზანი აღმოსავლეთ ევროპისა და ცენტრალური აზიის ცვალებადი დინამიკის მქონე ბაზრების შესახებ ცოდნის გაზიარება და კავშირების გაღრმავება, რაც თავის მხრივ ქართულ კომპანიებს სექტორის წამყვან კომპანიებთან ურთიერთთანამშრომლობის განვითარების შესაძლებლობას აძლევს. ეს შესანიშნავი შესაძლებლობაა საქართველოსთვის, რომელმაც ბევრი ადამიანი შეკრიბა ერთად გეიმინგის სფეროში, რასაც ზრდადი მარკეტისთვის განსაკუთრებული მნიშვნელობა აქვს, განსაკუთრებით სპორტის მიმართულებით. საქართველო მშვენიერი ადგილია ბიზნესის საკეთებლად. ეს სამიტი დიდი შესაძლებლობაა ამ კუთხით ქვეყნისთვის და ქალაქისთვის. SPC ყოველწლიურად ატარებს ღონისძიებებს და კონფერენციებს მსოფლიო სხვადასხვა ქვეყანაში, აერთიანებს უმსხვილეს სპორტულ საინფორმაციო პლატფორმებს. სამიტის მთავარი ფოკუსი ბიზნესში ინოვაციური მიდგომების და ახალი ტექნოლოგიების დანერგვა და სპორტის განვითარება. ამ კონფერენციის მიზანია ინდუსტრიის სპეციალისტების შეკრება. სამიტზე წარმოდგენილები არიან ბიზნეს ოპერატორები და ბიზნესის წარმომადგენლები. მსგავსი ღონისძიებებით დაინტერესებულ მხარეებს ვაძლევთ საშუალებას შეიკრიბონ ერთ სივრცეში, ამრიგად ჩვენ დამაკავშირებ ველილ გოლის ფუნქციას ვასრულებთ. ამას ამ სფეროსთვის და საკუთრივ კომპანიების ზრდისთვის და განვითარებისთვის დიდი მნიშვნელობა აქვს. SPC სამიტი თბილისში ორი დღის განმავლობაში გაგრძელდება. ასტიყო დღევანდელი დღე 25 ივნისი და კურიერი 9 საათზე. რამდენიმე წამში ჩვენ ეთერს ტრადიციულად გერმანიიდან ევროპის ჩემპიონატის მიმოხილვით ლაშა დვალიშვილი განაგრძობს. ჩვენ კიდღეს ამ თვასრულებთ მუშაობას, ხვალ მდეგემ შედობით ნახვამდის. ნახვამდის.